Ამდე კომპანია იბერის საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლომ არ დააკმაყოფილა სახელმწიფო ბრალდების შუამდგომობა და ბრალდებულების ზურაბ ადეიშვილის და მისი ყოფილი მოადგილის გიორგი ლაცაბიძის მიმართ არც ერთი სახის აღკვეთის ღონისძიება არ გამოიყენა. პროკურატურა ადეიშვილის წინასწარ პატიმრობას ლაცაბიძის მიმართ კი 20,000 ლარის გირაო შეფარდებას ითხოვდა. სახელმწიფო ბრალდება სასამართლოს განჩინების გასაჩივრებას გეგმავს. შეგახსენებთ, რომ ყოფილ მაღალჩინოსნებს გამოძება 2004 წელს ტელეკომპანია იბერის დახურვის და სამაუწყებლო ლიცენზიის იძულებით ჩამორთმევის ფაქტს და თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტებას ასეთავება. სასამართლომ არ გაიზიარა ამ შემთხვევაში ბრალდების ხარისის დასაბუთებული არგუმენტაცია, რაც შუამდგომლობაში კონკრეტულად და დასაბუთებულად იყო ასახული, თუმცა ბრალდების ხარე მიუხედავად იმისა, რომ არ ეთანხმება სასამართლოს მიერ მიღებულ განჩინებას, მას შემდეგ გააკეთებს დამატებით კომენტარს, რაც ჩვენთვის ცნობილი გახდება უკვე წერილობითი დასაბუთებული განჩინება. პროკურატურა ცდილობდა, რომ მათი ვარაუდი, დაუსაბუთებელი ვარაუდი საკმარისი იქნებოდა იმისთვის, რომ ამ ადამიანებს შეფარდებოდათ პატიმრობა. პროკურატურამ ვერ შეძლო ამ ეტაპზე იმტკიცებულებას მოთანა, რაც საკმარისი გახდებოდა მისთვის, რომ მიეღოთ რაიმე შედეგი.